კი, აი დღეს სხვათა შესახა ეს თქვენ საკითხს არ ეხება, მაგრამ დღეს წავიკითხე სტატია, სადაც ქალბატონი ჩუგოშვილი, საქართველოს პარლამენტის ვიცესპიკერი, Washington Examiner, ესეთი გამოცემა წერს, რომ ქვეყნის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ, რომლის უმრავლესობის, ანუ ამ ტერიტორიების ოკუპაციის უმრავლესობის ოკუპირება რუსეთის ფედერაციამ განახორციელა ამჟამინდელი ოპოზიციის ხელისუფლებაში ყოფნის დროსო. ეს უბრალოდ ხა, რადგან ამ თემაზე ვსაუბრობთ, არ შემეძლო არ მეხსენებინა, უკიდურესი აღშფოთება გამოიწვია ჩემში ამ ანტისახელმწიფოებრივმა ტყუილმა ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს მეორე პირის მხრიდან. თქვენ აღნიშნეთ, რომ უბრალოდ დაადასტურეთ ბატონ მათიკაშვილთან გასაუბრებისას, რომ 7 ნოემბრის მოვლენების დროს თქვენ ბრძანდებოდით პოლიციის თანამშრომელი, თუმცა ასევე თქვით, რომ ჩემი მხრიდან არანაირ ძალადობას ადგილი არ ჰქონიაო. ხო, სწორედ მახსოვს თქვენი სიტყვები. 7 ნოემბრის საქმესთან დაკავშირებით მე ვერც საქმესთან არა, ამ მოვლენების დროს არც ყოფილვარ აქციაზე, ეს ჩემს ასე რომ ვთქვა კომპეტენციაში არ შედიოდა რაიმე აქციაზე ყოფნა. მესმის, თუმცა მაგალითად მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს დადასტურებული ინფორმაცია, რომ სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოყვანილნი იყვნენ პოლიციელები 20 ივნისის დარბევის დროს. მე პირადად ვნახე მოძალადე პოლიციელი ჯანანაშვილი, რომელიც მე თავს დამესხა ზუგდიდის არჩევნებზე, რომელიც 20 ივნისის ღამეს ასევე აქ იმყოფებოდა იმ დარბევის და მონაწილეობდა იმ დარბევაში, რომელიც განხორციელდა. ამიტომ ეს ასე ვთქვათ, მაინც გადასამოწმებლად, მაგრამ თქვენ არ იყავით მოკლედ მაშინ თბილისში და არანაირი შემხებლობა არ ქონიათ. ჩემ კომპეტენციაში არ შედიოდა არანაირი აქცია. არა, სავარაუდოდ არც ჯანანაშვილის კომპეტენციაში არ შედიოდა, მაგრამ ფიზიკურად აქ იმყოფებოდა. არ ვიცი, ეს ფაქტი ჩემთვის უცნობია, აქედან გამომდინარე პარალელის გავლებას ვცდილობ უბრალოდ. თქვენ არანაირი შემხებლობა არ ქონიათ, გავიგე. იცით რა, მეც მაგალითად არანაირი შემხებლობა არ მქონია, მეცაც გეტყვით, მე მაშინ საერთოდ პოლიტიკაში არ ვიყავი, მაგისტრატურის სტუდენტი ვიყავი ფლეჩერის დიპლომატიის სკოლაში. მაგრამ დღეს აბსოლუტურად ვიზიარებ ამ პასუხისმგებლობას და არ გაურბივარ კითხვებს ამ მოვლენებთან დაკავშირებით. თქვენ როგორ თვლით, თქვენ ასევე იზიარებთ ამ პასუხისმგებლობას? რომელ პასუხისმგებლობას? 7 ნოემბერთან დაკავშირებით. პასუხისმგებლობა ალბათ, რა ვიცი, ჩემთვის უბრალოდ პასუხისმგებლობა როგორ უნდა გავიზიარო, ვერ ვთქვი. რა მხრივ უნდა გავიზიარო პასუხისმგებლობა? რომ მე რა მხრივ უნდა გავიზიარო უბრალოდ? მე რა მხრივ უნდა გავიზიარო? მაშინ, რიტორიკული კითხვა უბრალოდ. ეს თქვენი სუბიექტური განცდა ალბათ და არა, სუბიექტური განცდა არ არის, ხა გეონებით. თქვენ ამბობთ, რომ მე არ ვიყავი არანაირი მონაწილე, იმიტომ რომ, მაგრამ იყავით სისტემის ნაწილი, ხო, იყავით პოლიციელი, მე ვიყავი სტუდენტი, მაგრამ ვიზიარებ, იმიტომ რომ თვლი, რომ გარკვეული შეცდომები იყო დაშვებული, ამისთვის გარკვეული პოლიტიკური ფასი იქნა გადახდილი და არ გაურბივარ მე ამ პასუხისმგებლობას და თქვენი მხრიდან პასუხისმგებლობის გაქცევის მცდელობა ხო არ არის, ხა თავის ესე შორს დაჭერა ამ პროცესებისგან, როდესაც მაშინ იყავით მოკმედი პოლიციელი, მე ვიყავი მაგისტრატურის სტუდენტი. რას ფიქრობთ? ხა ზორმაგი სტანდარტი ხო არ არის, ბატონი ანრი, ბატონი მათიკაშვილი, ჩემს კენდრო იშვენენ ხელს, ან ბატონი რომანისკენ, ან ნიკა მელიასკენ, რომელიც მაშინ სხვათა შორის საერთოდ ხელისუფლებასთან ასევე არანაირი კავშირი არ ჰქონდა და თქვენ რაღაცნაირად იცილებთ ამ პასუხისგებლობას. აი რაღაც ორმაგ სტანდარტს ხო არ ხედავთ ამ ყველაფერში? მე პოლიტიკურ თანამდებობის პირი არ ყოფილვარ, ვიყავი ჩვეულებრივი გამომდინარე. მეც არ ვიყავი, კიდევ ერთხელ გეუბნები. მაგრამ უბრალოდ ეს თქვენი სუბიექტური განცდა ალბათ და თქვენ იზიარებთ ამ მე. არ არის სუბიექტური განცდა, გასაგებია. თქვენ პასუხისგებლობას არ იზიარებთ და მომავალშიც ასე მოიქცევით. გასაგებია. ერთ-ერთ ჩემს კოლეგასთან საუბრისას თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ არ იცნობთ ივანე მერაბიშვილს. კი ბატონო. იცნობთ თუ არა იმ საქმეებს, რაც ამ ხელისუფლებამ მის წინააღმდეგ აღძრა? ძალიან ზოგადად. ძალიან ზოგადად. იცნობთ თუ არა სტრასბურგის გადაწყვეტილებას მის წინააღმდეგ? კი, გაცნობილია. რას თვლით, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ საქმეში?
და საკმაოდ უპროცედენტო გადაწყვეტილება ყოველ შემთხვევაში ამ მუხლის გამოყენება საქართველოსთან მიმართებაში მხოლოდ ამ საქმეში მოხდა. გამოყენება გამოიყენა სრულის სასამართლომ პატიმრობის პირველად პატიმრობის შემდგომ პატიმრობასთან დაკავშირებით ანუ გაგრძელებასთან დაკავშირებით პატიმრობის. ანუ განაცხადა რომ არ ემსახურებოდა იმ მიზანს რა მიზანსაც უნდა ემსახურებოდეს თვითონ პატიმრობა. მადლობა, ასეა ნამდვილად. ანუ არ ემსახურებოდა, ანუ სტრასბურგის ევროპულმა სასამართლომ განაცხადა, რომ ივანე მერაბიშვილის წინასწარი პატიმრობა არ ემსახურებოდა მართსაჯულებიდან გამომდინარე მიზანს, არამედ ემსახურებოდა სხვა მიზანს. რა მიზანი შეიძლება ყოფილიყო ეს? Ну, а ну, თვითონ გადაწყვეტილებაში არის ეჭვი გამოთქმული ამასთან დაკავშირებით და ეს არის ჩვენების მიღება სხვა მაგალითად ამდენობის პირების წინააღმდეგ და შემდეგ. როგორც მახსოვს. აი ერთ ასე თქვა კარნახის მიზნით გეტყვით, რომ იმავე პარაგრაფში, სადაც საუბარი იმაზე, რომ შესაძლებელია, უბრალოდ დანამდვილებით არის საუბარი იმაზე, რომ მისი პატიმრობა არ შეესაბამებოდა მართსაჯულების მიზნებს, მოხსენებულია წიმოშენკოს და ლუცენკოს საქმე, რომლებიც აღიარებულნი არიან როგორც პოლიტიკური პატიმრები. ხომ არ თვლით, რომ შესაძლებელია პოლიტიკური მოტივებით მოხდა ივანე მერაბიშვილის, რომელსაც როგორც თქვენ ამბობთ, არ იცნობთ დაკავება? არ ვიცი, რას გულისხმობს, თუმცა ტიმოშენკოს საქმესთან დაკავშირებით, როგორც მახსოვს, მან არის ნახსენები პოლიტიკური მოტივი. ანუ ის, რომ ამ საქმესთან მიმართებაში ტიმოშენკოს და ლუცენკოს მაგალითია მოყვანილი, სადაც თქვენ ადასტურებთ, რომ პოლიტიკურ მოტივებთან ჰქონდა საქმე, თქვენთვის არ მიანიშნებს რაიმე შესაძლო პოლიტიკურ მოტივაციაზე მერაბიშვილთან მიმართებაში, რომელსაც თქვენ არ იცნობთ. მერაბიშვილთან მიმართებაში შესაძლოა, რა სტრატეგიული სასამართლო ჩათვალა, რომ შესაძლოა იყოს პოლიტიკური მოტივიც. ეს თქვა სასამართლო თავის გადაწყვეტილებაში პატიმრობასთან დაკავშირებით. გასაგებია. ბატონ გოჩა, ერთ-ერთი კითხვა, რაც თქვენს მიმართ დაისვა, ისტიციის უმაღლეს საბჭოში თქვენთან გასაუბრების მიმდინარეობისას, ქალბატონმა ნაზიმ დაგისვათ კითხვა სისხლის სამართლის კოდექსის 366-ე მუხთან დაკავშირებით, რომელიც სასამართლოს უპატივცემულობას ეხება. თქვენ იმ მომენტში განმარტება თავი არ იდეთ, იმიტომ რომ თქვით, რომ შესაძლებელია ამ მუხლით საქმე ქონოდათ განსახილველი. დღეს მაინტერესებს თუ შეძლებთ თქვენ რაიმე კომენტარის გაკეთებას ამ თემასთან დაკავშირებით. მაგალითად, არის ერთი ადამიანი, ჯერ კიდევ მოქმედი საქმეა, არ დასრულებულა ამ არის, მე როგორც ვიცი, არ არის დასრულებული ეს. ანუ მაგათ შეფასებასაც ვერ გააკეთებთ იმასთან დაკავშირებით, რომ აი ერთი ადამიანი არის დაკავებული იმისთვის, რომ მან გარკვეული შეფასებები გააკეთა მოსამართლესთან მიმართებაში სასამართლო შენობის კაფეში, კაფეტერიაში, არ ვიცი როგორ უწოდებენ იქ ადგილობრივი ჟარგონი როგორია. ანუ სასადილოში, სასამართლო შენობაში, კი, ნამდვილად, მაგრამ არა სასამართლო სხდომათა დარბაზში, არამედ სასადილოში. მე მაინტერესებს, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ნორმალურია? ანუ სად გადის ზღვარი სასამართლო სასადილოში? აი პარლამენტის სასადილოში მე რომ ჩავიდე და ან თქვენ გიწოდოთ ზონდერმოსამართლე, ან რაღაც სხვა ეპითეტი გამოვიყენო, ან თქვენს წინააღმდეგ, ან სხვა მოსამართლის წინააღმდეგ, შეიძლება ამისთვის 366-ე მუხლი იყოს გამოყენებული და დავისაჯომე პატიმრობით? ეს ადამიანი დღეს არის პატიმრობაში. სად გადის ზღვარი, ბატონ გოჩა? ეს მოქმედი საქმეა და თან გამომდინარე კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით ვერ გავაკეთებ განცხადებას, თუმცა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს აქვს პრეცედენტები იმასთან დაკავშირებით, რომ მოსამართლის შეურაცხყოფისთვის, თუნდაც მოსამართლის მიმართ ასე რომ ვთქვათ, შეურაცხყოფილი წერილის მიწერისთვის პერუს იტალიის წინააღმდეგ არის გამოყენებული სასჯელი. თუმცა აქ პროპორციულობაზეც არის საუბარი და პროპორციულობასთან დაკავშირებით
ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ თავიდან ამპირ შეეფარდა პატიმრობა თავისუფლების საფრთხეთა, თუმცა შემდეგ ზემდგომა ინსტანციამ შეუცვალა ჯარიმით, მცირე ოდენობით და ამასთან დაკავშირებით ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ თქვა, რომ ჯარიმა ამ ქმედებისთვის პროპორციულია და თავისუფლების საფრთხეთაზე შეიძლება ითქვა, რომ ეს ქმედება არ არის, ანუ ეს საჯელი ქმედებასთან მიმართებაში არ არის პროპორციული. ბატონგოჩა, მე მგონი სწორად მივხვდი თქვენს შეფასებას, მაგრამ უფრო აი მკაფიოდ მინდა დავინახო და უბრალოდ საზოგადოებამაც რომ დაინახოს. ჯარიმა, კი ბატონო, ანუ შეიძლება გარკვეულწილად, მაგრამ პატიმრობა ასეთ შემთხვევაში, სად გადის, აი მე თქვენგან მაინტერესებს მოვისმინო, სად გადის სიტყვის თავისუფლების ზღვარი? შეიძლება ადამიანებს იმისთვის, რომ სასადილოში იქნება ეს სასამართლოს სასადილო, პარლამენტის სასადილო თუ ჩემი პირადი სასადილო სახლში, სამზარეულოსთვის, ლაპარაკისთვის მაგალითად, დასაჯონ ადამიანები პატიმრობით? ხომ არ თვლით, რომ რაღაც პოლიციური რეჟიმისკენ მივდივართ და ვზღუდავთ მნიშვნელოვნად ადამიანების სიტყვის თავისუფლებას? აქ საუბარი არ არის სასამართლო დარბაზზე. გასაგებია, უბრალოდ მოქმედი საქმეა და კონკრეტულად ვერ გავაკეთებ, უბრალოდ მინდა რომ სწორედ გაიგოთ განმარტებას. აჰა. სამწუხაროა. კიდევ ერთი კითხვა, რომელიც თქვენს მიმართ დაისვა, ეს იყო გავლენიან ჯგუფების მოქმედებებზე სასამართლო ხელისუფლებაში და თქვენ თვით რომ შეურაცხმყოფელია თქვენთვის ასეთ ტიპის განცხადებები, რადგან თქვენ თვლით, ციტირებ, რომ ასე კრიტიკულად წარმოჩენილი სასამართლო სისტემა უსამართლო იყო, რადგან სასამართლო ძალიან სწორად ვითარდება. დღესაც, ანუ დიდი დრო არ არის პრინციპში გასული იმ ინტერვიუდან ამ ინტერვიუმდე, მაგრამ ამ ტრიბუნიდანაც მინდა მოვისმინო თქვენი აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე სასამართლო ძალიან სწორად ვითარდება. აი ესეთი ტიპის სიებით რატო დადიან პოლიტიკოსები, რატო თვლის არასამთავრობო სექტორი, რომ კლანური მართველობა სასამართლო სისტემაში, რატომ აკრიტიკებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რატომ აკრიტიკებენ ასე მკაცრად სასამართლო სისტემას, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას უწევენ, ხო, ალბათ დამეთანხმებით, მათ შორის ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები, სერიოზული ინვესტიცია აქვთ მათ, ასე ვთქვათ, გაკეთებული სასამართლო სისტემის განვითარებაში. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ხედავთ აი ესეთ ტიპის კამპანიებს და იმ შეფასებებს, რაც შეფასებებით ისმის. მაგრამ ამ ყველაფრის ფონზე თქვენ თვლით, რომ სასამართლო სისტემა ძალიან სწორად ვითარდება? მე როგორც ერთი ინდივიდუალური მოსამართლე ვთვლი, რომ კლანური, ასე რომ ვთქვათ, მართველობა სასამართლოში არ არსებობს. არანაირი ზეგავლენა და ზემოქმედების მოხდენა, სხვა, ასე რომ ვთქვათ, გავლენიანი ჯგუფების მხრიდან, რასაც თვლიან, რომ არსებობს სასამართლოში ესეთი რაღაც არ არსებობს, მე არ მიგრძვნია ესეთი რაღაც, რომ ვიღაცას ჩემზე ზეგავლენა მოეხდინა. აქედან გამომდინარე თვლი, რომ კონკრეტულად ჩემთვის ის, რომ მე ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ ვასრულებ, მუშაობ და ვაკეთებ ჩემს საქმეს, ეს ჩემთვის მართლაში უარყოფილია, ბატონო. ანუ ადასტურებთ თქვენ დღესაც, რომ სასამართლო ძალიან სწორად ვითარდება? სწორად ვითარდება, ხო. ფიქრობ, რომ მე როგორც ინდივიდუალური მოსამართლე ვითარდება სასამართლო სწორად. და დღეს სასამართლო დამოუკიდებლობას არანაირი გამოწვევები არ აქვს? ჩემს დამოუკიდებლობას პირადად შემიძლია აბსოლუტურად დარწმუნებით თქვა, რომ არანაირი გამოწვევა. ბატონგოჩა, თქვენი განწესება რომ მოხდეს უზენაეს სასამართლოში და რომ წარმოიშვას დავა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრსა და ქართული ოცნების წევრს შორის, გუშინ მომიწია მაგალითის გაკეთება, გუშინ თქვენს ადგილას ბატონ რანდრი იმ მომენტში ბატონი დავითი იჯდა, ახლა თქვენ ხართ, მაგრამ ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს დამეთანხმებით. სიტყვაზე დავა წარმოიშვა ჩემსა და ბატონ ანრის შორის და ბატონ ივანიშვილი თვლის, რომ მისი იურიდიულ საქმეთა საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე არ უნდა დაიჩაგროს სისხლისმელ ბოკუჩავასთან და
აუცილებლად უნდა გამოიტანოთ გამამტყუნებელი გამაჩენის სისხლისმღერელი ბოკუჩავას წინააღმდეგ. ასეთია დავალება თქვენს მიმართ და თქვენ გექნებათ იმის უფლებამოსილება, რომ არ გაითვალისწინოთ არაფორმალური ქვეყნის მართველის მითითებები და მიიღოთ დამოუკიდებელი გადაწყვეტილება ისევე როგორც ეს გააკეთეს რუსთავი ორის საქმეში. ან პრეზიდენტ სააკაშვილთან მიმართებაში, ან ივანე მერაბიშვილთან მიმართებაში, რომელსაც თქვენ არ იცნობთ. ან ნიკა მელიასთან მიმართებაში, როდესაც ქვეყნის მართსაჯულების ისტორიაში პირველად წინასწარი პატიმრობის ნაცვლად აღკვეთ ღონისძიებად გამოიყენა შესაბამისმა მოსამართლემ სამაჯური. შექმნა ისტორია, შექმნა პრეცედენტი და სახში გამოკეტა ნიკა მელია. ანუ თქვენ თვლით, რომ იმ დამოუკიდებლობის ხარისხით ხართ აღჭურვილი, რომ ივანიშვილის ნება სურვილს არ დაემორჩილოთ. აი ძალიან გთხოვთ, რომ სერიოზული სახით შეხედოთ საზოგადოებას თვალებში და ისე გააკეთოთ ეს განცხადება, იმიტომ რომ ამას დარწმუნებული ვარ, დაიმახსოვრებს საზოგადოებას. სერიოზულობით ვაცხადებ, რომ არანაირი მნიშვნელობა საქმის წარმოების დროს არ აქვს პოლიტიკური პარტიის კუთვნილების თან დაკავშირებით რაიმე და ზეგავლენას ეს გარემოება ჩემს როგორც ინდივიდუალურ მოსამართლეზე ვერ მოახდენს. აჰა. გასაგებია. კარგით. ასევე მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ქალთა მიმართ ძალადობასთან დაკავშირებით. თუ შეიძლება, მე უბრალოდ ბოდიშს ვიხდი ამ კონკრეტულ საქმეს არ ვიცნობ, 2019 წლის 13 მაისს თბილისის სააპელაციო სასამართლოში, როდესაც თქვენ იმსჯელეთ საქმეზე, სადაც ჩემი აზრით გენდერული ნიშნით ძალადობას ჰქონდა ადგილი, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ არ იყო გენდერულ ჭრილში განსახილველი საერთოდ ეს საქმე. იქნებ ცოტა დეტალებზე გვესაუბროთ, რომ საზოგადოებისთვის გახდეს ნათელი, რა საქმესთან ჰქონდა, რა საქმეზე იყო საუბარი. 10 წუთი დაუმატეთ და გაითვალისწინეთ. კი ბატონო. 1 წუთი უკაცრავად პროცედურულად, რომ გავარკვეთ, რამდენი დრო გვაქვს. ანუ მე მიმატებთ 10 წუთს თუ მთლიანად ფრაქციას? ფრაქციას. წინათ არ გუზღუდავდით ხოლმე ბატონო ანრი და ეს რაღაც რაღაც ლოგიკურ დროს უმატებ ყველას და რამდენი გჭირდებათ? კი ბატონო, 5 წუთი შემდგომ ბატონო რომ მე რო ამოვწურავ ბატონო მას 5 წუთი რო არ გამოაკლოთ თუ შეიძლება. 10 წუთი გაქვთ და 15 წუთი ჯამში თქვენ გაიყავით როგორც თქვენ გსურთ. კი ბატონო, გისმენთ. ანუ კონკრეტულად ეს საქმე ეხებოდა იძულებას ანუ ოჯახური ოჯახში, ასე რომ თქვა. ეხებოდა შვილს, ანუ მჯავრდებული იყო შვილი, რომელმაც მშობლებზე, როგორც მამაზე, ასევე დედას მოსთხოვა, რომ გამოეტანათ კრედიტი და რისთვისაც რაც ჭირდებოდა მას მანქანის შეძენისთვის. როგორც მოიხსენებათ, გენდერი ნიშნავს სქესის გამო სქესის ნიშნით, ასე რომ ვთქვათ, დისკრიმინაციას. აქ სქესის ნიშანი არაფერ შუაში არ იყო. აქ იყო უბრალოდ ორივე პირის მიმართ, როგორც მამის, ასევე დედის მიმართ და რაიმე განსხვავება დედის მიმართ, რომ მას უფრო მეტად, ასე რომ ვთქვათ, აიძულებდა ესეთ რაღაცა საქმეში არ ყოფილიყო. აჰა. აქედან გამოდინარე ეს ჩავთვალე, რომ აქ გენდერი არაფერ შუაში არ იყო და არც ქალთა მიმართ რაიმე განსხვავებული მოპყრობა არ ყოფილა. გასაგებია. ზოგადად თვლით თუ არა, რომ ქალთა მიმართ ძალადობა პრობლემას დაუშვათ კვლელობა, იძულება ისე მუქარა და ასე შემდეგ. სტამბულის კონვენციას თუ იცნობთ და თქვენი აზრით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი სტამბულის კონვენციაში? სტამბულის კონვენცია ოჯახში ძალადობასა და ქალთა მიმართ ძალადობის ფაქტებს ეხება, ავალდებულებს სახელმწიფოებს, რომ მიიღონ ზომები იმისთვის, რომ აღმოიფრას ასეთი ძალადობის ანუ განახორციელოს როგორც პრევენციული, ასევე დასჯადი ქმედებები ამ თვითონ ოჯახის ში ძალადობის ამოფრისთან დაკავშირებით და ქალთა მიმართ განსაკუთრებით ქალთა მიმართ ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით.
ანუ ის რომ კრიმინალიზაციას ახდენს კონკრეტული ქმედებების სწორად სასჯელთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა სასჯელი შეიძლება იმ შემთხვევაში იქნეს გამოყენებული მხოლოდ თუ კრიმინალიზაცია მოხდება ის სხვანაირად სასჯელი ვერ გამოიყენება აი რა ტიპის ქმედებების კრიმინალიზაციას ახდენს სტამბოლის კონვენცია ერთი მაგალითი რომ დამისახელოთ სტამბოლის კონვენცია ანუ ნოვაცია სტამბოლის კონვენციის ასე ვთქვათ, რა იყო? რომ ის კრიმინალიზაციას ახდენდა კონკრეტული ტიპის ქმედებების. ძალადობის, ძალადობა. ერთი მაგალითი რომ ითხრათ. ძალადობა მაგალითი არ არის თუ რა. ძალადობის კრიმინალიზაცია უნდა მომხდარიყო ამ არა, კონკრეტული ტიპის ქმედებების, იმიტომ ძალადობა არის ზოგადი ტერმინი, ხო? კონკრეტული გენდერული ნიშნით გამოხატული ქმედებები, რომლებიც მანამდე არ იყო არც კრიმინალიზირებული და მათი დეფინიციაც ფაქტობრივად არ არსებობდა ყოველ შემთხვევაში კონსოლიდირებული საერთაშორისო თუ რეგიონალურ დონეზე, როგორც ეს გააკეთა ქალთა მიმართ ძალადობა თვითონ როგორც მაგალითად ევროსაბჭოს შესაბამისმა კონვენციამაც და ამ შემთხვევაში სტამბოლის კონვენციამ. ანუ რა ტიპის ქმედებებზე აქვს საუბარი? ერთი მაინც რომ დამისახელოთ. ფიზიკური თქვათ ძალადობა, ასევე ფსიქიკური ძალადობა, ასევე სექსუალური ძალადობა და ასე შემდეგ. აი მაგალითად ადევნება. კი ბატონო, ადევნება. არ გაგახსენდათ ხო უბრალოდ? უბრალოდ ვერ ხო არ გამახსენდა, თუმცა კრიმინალიზებული ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში არის. აი მაგალითად იძულებითი ქორწინება. კი ბატონო, არ გაგახსენდათ. მაგალითად იძულებითი აბორტი. ესც არის. არ გაგახსენდათ. გენეტიკალების დამახინჯება ესეც მე მგონი. აჰა, ეხა გაგახსენდათ. გასაგებია. კარგი, პრინციპში მე ვკითხები აღარ მოგსმოდოთ. ხოთ ბატონო რომ. გამარჯობა ბატონო გოჩა. მე ვაქ ერთი შეკითხვა და გამომდინარე ერთი პატარა ასე ვთქვათ მისი გაგზელება. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი, შეიძლება თუ არა შეიზღუდოს გამოხატვის თავისუფლება? გამოხატვის თავისუფლება კი შეიძლება შეიზღუდოს. რა შემთხვევაში? რა შემთხვევაში, როდესაც არის ანუ თვითონ გამოხატვის თავისუფლება შეზღუდვა დასაშვებია. თუ ეს აბსოლუტურად აუცილებელია დემოკრატიულ საზოგადოებაში სახელმწიფო უსაფრთხოების საზოგადოებრივი სახელმწიფო შიროების საზოგადოებრივი უსაფრთხოების სასამართლოს ავტორიტეტისა და მიუკერძოებლობის დაცვის მიზნით აქ გვაქვს ასევე მორალის დაცვის მიზნით და სხვათა უფლებების დაცვის მიზნით. აი მორალის დაცვის დაცვაში რას გულისხმობთ? აი მაგალითად შეიძლება ღირსების შელახვას. მაგალითად შეიძლება დავუსვათ გამოხატვის თავისუფლება შეუზღუდო ადამიანს, რომელიც ქუჩაში გაივლის ძალიან შილიფად ჩაცმული. არა, ეს ხვის მიმართ ღირსების შელახვაზეა საუბარი. არა, ამით ვერ შეუზღუდავ რა თქმა უნდა გამოხატვის თავისუფლებას. არა, თქვენ მორალი ახსენეთ და ამიტომ შეგეკითხეთ აი და არა, რა შემთხვევაში შეიძლება მორალი ეს კონვენციაშია მითითებული როგორც მახსოვს. თუმცა სიტყვისა და გამოხატვის შესახებ საქართველოს კანონში პირდაპირ არის გათვალისწინებული თუ რომ აზრი არის დაცული აბსოლუტური პრივილეგიით და აზრის გამოხატვა რაღაცის მიმართ შესაძლოა ეს აზრი გამოიხატებოდეს თუნდაც ჩაცმის სტილში და ამათ ვერ. ხო, მაგრამ თქვენ პირველი ორი სწორად თქვით, ჩვენი კონსტიტუციით სწორია რომ ერთი უნდა შეიძლება შეიზღუდოს ოღონდ სახელმწიფო შეშლობის და ასევე საზოგადოებრივი უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფისათვის და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ როდესაც მორალი ახსენეთ, უკვე გადახვედით იმ სფეროში, სადაც გაცნეთ უკვე კონსტიტუციას. თქვენ არ გაგიგონიათ პარლამენტში აქ პარლამენტშიც კი, თორე მე არ ამბობ ქუჩაში გინება და ძალიან ამორალური ასე ვთქვათ მიმართვები ერთმანეთისადმი.
ეს რა თქმა უნდა ეს ადამიანი შეიძლება აუგრძალო თუნდაც უხამსი სიტყვებით სიტყვების გამოთქვა თუნდაც იგივე ტელევიზიით რაც მოგისმენია არც თუ ისე იშვიათად ანუ ეს ეს რომ არა უხამსი სიტყვა ეს რომ მორალური ცნებებია რასაც აი უბრალოდ არსებობს ჰენდისაიდი გაერთიანებულ სამეფოს წინააღმდეგ ასეთი სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება სადაც სასამართლომ აკრძალა სექსუალური ასე ვთქვათ წიგნების გავრცელება სკოლებში და ეს მორალური ნიშნით გააკეთა. ასე რომ ჩვენი რა თქმა უნდა ჩვენი კონსტიტუცია და ჩვენი ქვეყნის სიტყვის გამოყენების თავისუფლება უფრო მაღლა დგას ჩემი აზრით და ასია ალბათ რომ ვიდრე ევროპული კონვენცია თუმცა უფრო ამერიკული სტანდარტით მივდივართ მე მორალი ვახსენე ამ კონტექსტში და არა დაუშვათ რომ შეიძლება დაუშვათ მორალური ნიშნით რომ განხორციელდეს ადამიანის დევნა გასაგებია. აი როგორ ახსნიდით აი ამ მოვლენას გუშინ თუ გუშინწინ წავიკითხე ასეთი განცხადება, რომ ერთ-ერთი ავიაკომპანია ატარებს კასტინგს. სადაც მოცემულია პირობები თუ რა ასაკის ადამიანებს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი მოთხოვნა არის, რომ მას არ უნდა ჰქონდეს ტატუ გამოსაჩენ ადგილას. როგორ ფიქრობთ, დამქირავებლის მიერ, ასე ვთქვათ, დასაქირავებლისადმი მსგავსი მოთხოვნა არ უღებს თუ არა გამოხატვის თავისუფლებას, ან არის თუ არა დისკრიმინაციული? ან ადამიანს, რომელიც მივიდა აი ამ გასაუბრებაზე და გამოაბრუნეს უკან იმის გამო, რომ მას დაუშვათ ხელზე ჰქონდა კლავზე ტატუ და ჩადა უთხრეს, რომ ეს არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რა მოთხოვნა გააჩნია ამ ავიაკომპანიას. სხვა შორის, მგონი დღეს მიმდინარეობს იმაში, ბილტმორში, ეს არაბული ერთ-ერთი კომპანია აცხადებს და უბრალოდ მაინტერესებს აი ეს დისკრიმინაციისა და გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში, დაქირავებულისა და დამქირავებლის ურთიერთობის კონტექსტში ეს ფაქტი არის დისკრიმინაციული? ფიქრობ რომ არის, კი ბატონო. არის? ფიქრობ რომ კი. რატო? ანუ ამ შემთხვევაში გამოხატვა თუ დაუკავშირებთ გამოხატვის თავისუფლებას, უნდა დასაბუთდეს, რომ რატოა ეს აუცილებელი. მე არ მინდა ასე დამორჩა, ეს ჩემი აზრით არ არის ჩარევის ადამიანის თავისუფლებაში ჩარევის დასაბუთებული, ასე რომ ვთქვათ, კრიტიკულად აუცილებელი დასაბუთება. აქედან გამომდინარე, ხომ შეიძლება დაუშვათ, რომ ვინმეს 13 ეცეროს სტატუსი და თვითმფრინავში ვიღაცას აქვს ასეთი ცრუწმენა და გაგიჟდეს ცაში არის და გამოიარა სტიუარდესამ, რომელსაც ახეთ ეშმაკის ნიშანი და ახეთ კიდევ 13 და ატეხოს პანიკა. არა აქვს დამქირავებელს იმის უფლება, რომ რაღაც შეზღუდები გადაუწესოს, რაღაც ასე ვთქვათ, რაღაც შეზღუდები, კი ბატონო, შესაძლებელია, ხა არის ამ ამასთან დაკავშირებით ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაც, როდესაც მან აკრძალა თავშალი, ანუ საბურველით სამსახურში ყოფნა და ეს იმით გაამართლა ევროპულმა სასამართლომ, რომ თვითონ საწარმოს ჰქონდა უფლება, რომ ნეიტრალურად გამოჩენილიყო ყველასათვის და აქედან გამომდინარე, ამ პრინციპიდან გამომდინარე, თქვა, რომ არ იყო დარღვევა. თუმცა ეს ტატუსთან დაკავშირებით ცოტა სხვა სიტუაცია. მე არ ვამბობ, რომ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება აკრძალვა, თუმცა ძალიან ცხადად უნდა იყოს დასაბუთებული, თუ რატო კრძალავს ამას და ეს ანუ სხვათა უფლებებს რაში ლახავს, ასე რომ ვთქვა. დავუმატეთ 5 წუთი. გასაგებია. მოდი მაშინ საკითხო გავაგრძელოთ. მაშინ შრომით ურთიერთობებში რა შემთხვევებში შეიძლება დამქირავებელმა შეზღუდოს
თუნდაც იგივე ინდივიდუალურობა, თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება. Ალბათ თანასწორობის დაცვის კუთხით შეიძლება რომ იქნეს. Ამაგათად ეროვნულ ბანკს შეუძლია დააწესოს დრეს კოდი და უთხრას რომ არ შეიძლება სიარული დაუშვათ მოკლე კავით სამსახურში. Არა, ესეთი ის ჩემი აზრით არა, უბრალოდ ჩვენ მაგრამ სასამართლოში არის მაგალითად რაღაც სტანდარტები, კომუნიკაციის სტანდარტები, სადაც არის განსაზღვრული თუ სასამართლო მოხელემ როგორ უნდა ჩაიცვას. ანუ სასამართლოში შეიძლება შეზღუდვა და ეროვნულ ბანკში არა? სასამართლოში უბრალოდ ეს დასაბუთებული უნდა იყოს, ანუ ევროპული ბანკი რა რითი დაასაბუთებს, ამაზეა დამოკიდებული შეიძლება თუ არა ეს შეზღუდვა განხორციელდეს. სასამართლოს მიმართ არის დასაბუთებული რომ გამოწვევა არ უნდა ეცოს, მოქალაქეები შემოდიან, იქ პარტნიორებთან არის ურთიერთობა, იქ ასე შემდეგ, ასე შემდეგ და შეიძლება ეს დასაბუთებული იყოს ამ კუთხით, თუმცა მე ვამბობ რომ გააჩნია რა მიზეს, ანუ არსებით გარემოებას დაუდებს ამას ეროვნული ბანკი. კარგი, და ბოლოს შეკითხვა. ძალიან ბევრი სხვადასხვა ორგანიზაცია, მათ შორის საჯარო თუ კომერციული დაწესებულება, აწესებს თავის დრესკოდს. მაგალითად, ზოგ ბანკებში უცხოეთში გვინახავს რომ მხოლოდ შავი ბიჭები და თეთრი მაისურები შეიძლება იარო. საქართველოშიც არის ბევრი ასეთი ძლელობა, თუმცა არა ისე სისტემატიზებული. რა შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს მიზანშეწონილი, რა შემთხვევაში შეიძლება დაქირავებულმა გააპროტესტოს ან გაასაჩიროს მსგავსი ქმედება ამა თუ იმ უწყების მიმართ? ეს ძირითადად ხდება ალბათ ასია იმიჯის თვალსაზრისით, რომ ბანკმა ასე ვთქვათ თავის მოხელის მიერ წარმოაჩინოს თავი იმ კუთხით, რომ თავის მოხელებს აცვიათ ელეგანტურად, ასე რომ ვთქვათ, კლასიკურად. თუ ეს სხვა მიზნით იქნება განხორციელებული, ჩემი აზრით უკვე არ იქნება დაუშვათ ლეგიტიმური ეს გადაწყვეტილება. გასაგები, მადლობთ. მადლობა. შემდეგი გამომსვლელები თანმიმდევრობის დაცვით უწევდათ.